მოგესალმებით ჩემო ძვირფასო YouTube-ის მაყურებლებო, თქვენ უყურებთ არც ხარაგაულელი ფერმერი, მე ირაკლი გახლავართ. მინდა დაგიბრუნდეთ შემდეგი საინტერესო ვლოგით და გესაუბროთ ბოლოდროინდელ გავრცელებულ პრობლემაზე. ძალიან ბევრი ადამიანი წერს და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ეს პრობლემა და გადავწყვიტე რომ ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ. იქნებთ რამეში დაგეხმაროს. მოკლედ პრობლემა მდგომარეობს შემდეგში. ბოცვერი ხოცავს ბაჭიებს და შესაბამისად ნამატი არ აგვაქვს და ფერმა ვერ ვითარდება. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა მე თუ მკითხავ საერთოდ მებოცვეობაში. ესე იგი, ხვდებათ ხოლმე დაყრის ბოცვერი, ჩაულებრივად შეფუთავს, როგორც აკეთებს ხოლმე და მეორე, მესამე დღეს, ანუ 5 დღემდე გეხოცებათ ბაჭიები, ანუ ან და მიდიხარ და ბუდე ხვდებათ დაფიქილი, მიმოფანტული ბაჭიები, ან ერთ ადგილზე მიწეული და მიტკეპნილი. ეს არის ბოცვერის ატეხილობის ბრალი. ესე იგი, როცა დაყარა ის იმ 5 დღის ვადაში ატყდა და ჯერისედაც ბოცვერს სტრესი აქვს, დაყრილო რომ ბაჭიები დაყარა და ამას პლუს ემატება ატეხილობა და ბაჭიებს აღარ უვლის. მოკლედ, ხოცავს ზოგჯერ ჭამს კიდევაც თუ ვიტამინები აკლია და უმეტეს შემთხვევაში არის ხოლმე არაწოვებს ძუძუს ასე რომ თქვა და ბაჭიები იხოცებიან შიმშილი და ან ფეხებით მიატკეპნის და ხოცავს მოკლედ და დატოვებს ისე. ესე იგი, როგორ მოვიქცეთ რომ ეს პრობლემა ავიცილოთ თავ? ჯერ ვიტყვი რა არის ამის გამომწვევი. გამომწვევი ის არის რომ თქვენ როდესაც შეაჯვარებთ ბოცვერს, როცა არ არის მომზადებული, არ არის ახურებული, მაშინ შეიძლება მოხდეს რომ ის 5 დღე დაემთხვეს და ამ 5 დღეში აგიტყდეთ და ბოცვერმა დახოცოს ბაჭიები. ესე იგი, ბოცვერი როცა ყავთ ჩაყენებული თავის კალაპოტში, ის როცა ბაჭიებს დაყრის, ის ახურდება მე-11 დღეს, 21 დღეს და ასე 31 დღეს. და შესაბამისად უკვე 10 დღის ბაჭიები ვიყავს, რომ ახურდება ბაჭიები იმხელები არიან, რომ ნუ არ ხოცავს ასე რომ ვთქვა რა. რაღაცა იცვლება მის ფსიქიკაში. უფრო მე ასე მგონია, რომ ის როცა სტრესშია და ახალი დაყრილი ყავს და პლუს ამას ატეხილობა ემატება, უკვე აღარ უვლის ამის გამო. მე ესე მგონია. ესე იგი, როგორ უნდა მოიქცეთ? ან უნდა ყავდეთ რიტმში, ან კი არა უნდა ჩააყენოთ რიტმში თავის კალაპოტში. ესე იგი, კალიფორნიულზე ვისაუბრებ. ესე იგი, როგორც კი დაგიყრით ბაჭიებს, მოინიშნავთ იმ დღეს, 21 დღეს ბაჭიებს მოაშორებთ დედას, ანუ ასხლიტავს და 31 დღეს შეიყვანთ მამალთან. ამ შემთხვევაში თუ ამას დაიცავთ ჩაულებრივად, არასოდეს უმეტეს შემთხვევაში არ დაგიხოცავთ ბაჭიებს. ახლა შეიძლება იქ იყოს ვიტამინების ნაკლებობა, შეგიჭამოთ ან თქვათ იყოს ისეთი რაღაცა რომ მომზადებელი დაყრა ქონდეს იმის გამო რომ ამ პირველი დაყრა, ან ეს კიდე სხვა პრობლემაა, მაგრამ როცა ეს ყველაფერი მოწესრიგებული გაქვთ და მაინც გიხოცავთ, ესე იგი, ეს არის ამის ბრალი. ესე იგი, თავიდან მაშინ მეტყვით რომ როგორ მოიქცე, როგორ ჩავაყენო რიტში, თუ არ ამყავს რიტში ჩაყენება. ზოგადად რიტმს რევს ხოლმე ესეთი მცდარი ამბავი რომ მოდი ბოცვერი დავასვენო და თქვა დაყრის მერე და მერე შევაყარ, უკვე არეული გაქვს. თუ თქვა იცი რომ რა დროს ახურდება, იმას მოინიშნავ და თქვა მე-11, ანუ 10 დღეს დაასვენეთ და მე-11 დღეს შეაჯვარებ, მაშინ პრობლემა არ არის. მაგრამ როგორც კი თქვა ისე დროს შეაჯვარებთ, რომელიც როცა არ არის ატეხილი, მაგალითად, ახლა შეიძლება მითხრათ რომ თუ არ არის ატეხილი, შეიძლება არ გაუჩერდეს. ეგრეც ხდება, რომ არ გაუჩერდეს, მაგრამ მე მყავს ახლა ესეთი მამლები, ამათ ვინც არ უნდა შეუყვანოთ, ისეთი ძლიერი ღონიანი ტიპები არიან, ნებისმიერ სიმორჩილებენ, ნებისმიერ დროს შეჯვარდებიან, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო დაღლის დედალს და ბოლო-ბოლო დედალი გაერთხმება ძირს და ჯვარდება მაინც, უნდა თუ არ უნდა რა. და ამიტომ თუ თქვათ არეული გაქვთ ეს ციკლი და თან წინ გქონდათ ესეთი შემთხვევა, რომ დაგიხოცათ ბაჭიები, როგორც კი დაგიყრით ბაჭიებს, ბაჭიას ეგრევე მეორე დღესვე გადაიყვანეთ მამალთან ბოცვერ და შეაჯვარეთ. ის დამშვიდდება და გაგიზდით ბაჭიებს და ამ მერე იქედან უკვე მოინიშნეთ ის დღე და ყოველ 31 დღეს შეაჯვარეთ. ბოცვეს არ ჭირდება დასვენება.
უნდა კვებოთ რეგულარულად, ესე უნდა ეყაროს ბოცვეს გრანული იქნება და ათაც კვებად მაქსიმალურად კარგად უნდა კვებოთ, როცა ის ბაჭიებთან არის, რომ ბაჭიები კარგად დაგიზარდოთ და ბოცვერი მზად იყოს 31 დღეს შესაჯვარებლად. თუ ამას კარგად გააკეთებთ და არა ურდაურებთ, ასე რომ ვთქვათ, თქვენ ბაჭიების ზარალი იქნება ძალიან ნაკლები და ფერმას განავითარებთ ძალიან სწრაფად. როგორც კი დაიწყებთ რაღაცა, ვთქვათ, დავასვენო, დაურებთ, მოკლედ, რაღაც რაღაცებს, ყოველთვის გექნება ზარალი. ეს არის ჩემი პატარა რჩევა. დანარჩენი ხა რაც გამომრჩა, ვთქვათ, რაღაცა ვერ დავაზუსტე, შეგიძლიათ კომენტარებში მომწეროთ და უფრო დეტალურად, დაწნარებულად, ვთქვათ, გიპასუხებთ რა, როგორ, რანაირად გავაკეთოთ, მოკლედ. კარგი, სულ ეს მინდოდა მეთქვა, თქვენ უყურებთ არს ხარაგაულელი ფერმერი, მე ირაკლი გახლავართ, მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავიწყოთ ვიდეოს დალაიქება, ასევე ვიდეოს გამოწერა, მომავალ შეხვედრამდე.